გამარჯობა, გამარჯობა, როგორ ხართ მეგობრებო? ვილოცავთ ესპანეთის გულშემატკივრებს ევროპის ჩემპიონობას. ეს იყო ისტორიაში პირველი ფინალი, რომელიც ორივე გუნდის გამარჯვებით დასრულდა. ესპანეთმა ევროპა მოიგო, ჩვენ საუთგეიტი გაუშვით, ყველა გამარჯვებული ვართ ამ შედეგით. მიუხედავად იმისა, რომ საუთგეიტზე ძალიან ცუდი აზრის ვარ, შეგიძლიათ ნახოთ ჩემი ვლოგი გერმანიიდან, რას ვფიქრობ საუთგეიტზე, მაინც მადლობას გადავხდი მას მისი ხელმძღვანელობით. ინგლისის ნაკრებმა ორი ფინალი ითამაშა, ნახევარ ფინალი ითამაშა, შედეგები კარგი ჰქონდა, მაგრამ უკეთესი მწვრთნელის დრო მოვიდა. ეს თაობა იმსახურებს ტოპ მწვრთნელს ჩემი აზრით. სხვა საკითხია, რომ ინგლისის ფეხბურთის ასოციაცია ალბათ ვიღაც ინგლისელ ფიზკულტურის მასწავლებელს მოიყვანს მწვრთნელად, მაგრამ იქნებ მოხდეს სასწაული და ტოპ მწვრთნელი დანიშნონ უცხოელი. Southgate-ის შემცვლელად ჯერჯერობით ისეთი კანდიდატურები დასახელდა, რომ საქართველოს ჩემპიონობას უფრო ადრე მოესწრები ვიდრე ინგლისის, ეგეთი პირი უჩანს. წესით ერთა ლიგის დაწყებამდე დაინიშნება ახალი მწვრთნელი. ერთა ლიგის B დივიზიონის ფავორიტები ვართ ინგლისი და საქართველო. იმედია ორივე გადავალთ A დივიზიონში. გადავიდეთ ქართულ ფეხბურთზე. ვინც ფიქრობთ, რომ UEFA-ს სიმბოლურში მამარდა უნდა ყოფილიყო და არა მენიო და UEFA-ს აქვს შიგ, გამოიწერეთ უჯარიმოდ და ლაიქეთ ეს ვიდეო, ზარისღილა კი ჩართეთ და კარგი რაღაცები მოხდება. როგორც მოსალოდნელი იყო, ქართველი ფეხბურთელების მიმართ ინტერესი გაიზარდა. ევროპის ჩემპიონატზე გაბრწყინების შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ ქართველ ფეხბურთელებზე ნადირობა დაიწყო. ევროპის ჩემპიონატის ბომბარდირი გიორგი მიქაუტაძე კარიერას ლიონში გააგრძელებს. მაყურებელთა დაჟინებული მოთხოვნით ვიმეორებ წინადადებას. ევროპის ჩემპიონატის ბომბარდირი გიორგი მიქაუტაძე კიდე გავიმეორო. ევროპის ჩემპიონატის ბომბარდირი გიორგი მიქაუტაძე ევროპის ჩემპიონატის ბომბარდირი გიორგი მიკ ბომბარდირი ევროპის ჩემპიონატის ბომბარდირი გიორგი მიქაუტაძე გიორგი გახდა პირველი ქართველი, რომელიც დიდი ტურნირის თანაბომბარდირი გახდა. აქამდე ევროპის ჩემპიონატებზე მხოლოდ ერთი ქართული გოლი არსებობდა, სლავა მეტრეველმა გაიტანა 1960 წელს. მიქაუტაძემ უკვე სამი გოლი გაიტანა, სლავას დაეწია და ორი გოლით გაასწრო და ახლა მიზანი კრიშტიანუ რონალდუს გადასწრება. რონალდუს 14 გოლი აქვს ევროპის ჩემპიონატებზე. ხო და რა უნდა ვქნათ ახლა ამ ნაკრებით, ამ თაობით? კიდევ 3ჯერ უნდა გავიდეთ ევროპაზე. მიქაუტაძემ თითო ევროპაზე საშუალოდ 4 გოლი შეაგდოს. შემდეგ სამ ევროპაზე და ევროპის ჩემპიონატის ყველა დროის საუკეთესო ბომბარდირი იქნება ქართველი. შეუძლებელი გონიათ? თუ შეუძლებელი გონიათ, წარმოიდგინეთ ერთი წლის წინ რა გეგონათ შეუძლებელი. და მაგის მიხედვით ვთქვათ, მერე არის თუ არა შეუძლებელი. ხა ერთი წლის წინ რომ მეთქვა, რომ ნაკრები ევროპაზე გავიდო და მერვედ ფინალში გავიდო და ბომბარდირი ქართველი იქნებოდა, ხო იქო ეგ უფრო წარმოუდგენელი არ არის, ვიდრე 14 გოლის გატანა ევროპის ჩემპიონატზე ეხლა? ამიტომ აწი აღარაფერი გამოვრიცხოთ, მეგობრებო. ქართული ფეხბურთის ავტორიტეტი იმდენად განადგურებული იყო, რომ წლების წინ საქართველოს ნაკრების მოთამაშის სადმე გადასვლა, ტრანსფერი წარმოუდგენელი იყო სინჯების გარეშე. აი ძალიან იშვიათად, რომ რამე ნორმალურ გუნდს ქართველი მოთამაშე დაემატებინა სინჯების გარეშე. ნორმალური გუნდი კი არა, ჭე კლასის გუნდებშიც ვერ გადადიოდნენ ჩვენი ბიჭები სინჯების გარეშე. მაგალითისთვის 11 სათაურს წაგიკითხავთ ჩემი ყმაწვილ ფანობიდან. პირველი, ესე ჩერნომორეცი, ანუ ჩერნომორეცი აცხადებს. ჩერნომორეცი, ოქრიაშვილი ისინჯება. კაჭარავას როსტოვი დააკვირდება. მაკარიძე ოსერში ისინჯება. არზიანი ვოლგაში ისინჯება. სანაია ამჯერად ლავალში ისინჯება. ფოფხაძე ოსნაბრიუკში ისინჯება. კლიმიაშვილი უფაში ისინჯება. მენთეშაშვილი კრილია სოვეტოვში ისინჯება.
ყენია ბრაგისლავიაში ისინჯება, ხიზანეიშვილი კრივბასში ისინჯება, საქართველოს ეროვნული ნაკრების ნახევარმცველი, რომელიც ბაქოს ნეფჩიში ისინჯებოდა, სამშობლოში ბრუნდება. უსასრულოდ შემიძლია გავაგრძელო ასობით ასეთი ნიუსი, შემიძლია წავიკითხო, რომ აი რა დღეში ვიყავით. იმდენად განადგურებული იყო ქართული ფეხბურთის ავტორიტეტი, რომ სადღაც აი სადღაც სარატოვის სოკოლში გადასასვლელად სინჯები ჭირდებოდათ ნაკრების მოთამაშეებს. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ მიქაუტაძეს ურეკავენ კრილია სოვეტოვიდან და გამარჯობა გიორგი. თქვენი დამატება გვინდა, მაგრამ ვერ ვრისკავთ. არ ვართ დარწმუნებული, რომ კრილია სოვეტოვის დონეს გაქაჩავთ და მოდი ორი კვირა ივარჯიშეთ ჩვენთან, სინჯები გაიარეთ და ჩვენს დონეს თუ დააკმაყოფილებთ, სამწლიან კონტრაქტს გაგიფორმებთ. ხო ეტყვის ჯორჟი ეგრევე, რომ მოდი იდინახვი? გაუბედავს ახლა რომელიმე გუნდი ჩვენი ნაკრების მოთამაშეს, რომ სინჯები შესთავაზოს, რომ აი მოდი ჯერ შეივარჯიშე, შემოგხედავთ და თურმე მერე გაგიფორმებთ კონტრაქტს. ხო გამორიცხული არა? მადლობა ვუთხრათ საქართველოს ნაკრების მოთამაშეებს იმისათვის, რომ ქართულმა ფეხბურთმა აღიდგინა რეპუტაცია. განსაკუთრებით მადლობას იმსახურებს ჩემი აზრით კვარას ნაპოლიში გაბრწყინებით დაიწყო დიდი შემოტრიალება ქართულ ფეხბურთში, ევროპელებმა სერიოზულად შეხედეს ქართულ საფეხბურთო ბაზარს, არაერთი ფეხბურთელი წაიყვანეს, მერე კვარას გაბრწყინებას დაემატა მამარდა, ჟორჟი, ზურიკო, ბუდუ და არაერთი და ქართულ ფეხბურთს უკვე სულ სხვა თვალით დაუწყეს ყურება და ამ ევროპის ჩემპიონატის შემდეგ ხო საერთოდ და ამიტომ მადლობა ჩვენს ნაკრებს, რომ ჟემჩუჟინაში აღარ ვისინჯებით. ეს არის მონაპოვარი, რომელსაც სჭირდება გაფრთხილება, თორე დამოკიდებულებები იცვლება ძალიან სწრაფად. 80-იანებში თუ ქართულ ფეხბურთელებს რეალია ჩალიჩებოდა, 2000-იანებში ვოლგაში ვისინჯებოდით უკვე, ხო? ანუ ძალიან სწრაფად შეიძლება შეიცვალოს რაღაცეები. ამიტომ ყველა უნდა მოუფრთხილდეთ ქართული ფეხბურთის ავტორიტეტს, განსაკუთრებით ქართული კლუბები, რომლებიც წლებია სტაბილურად ჭრიან თავს ევროტურნირებზე, ცოტა მოგვიანებით. მიქაუტაძის ტრანსფერი მონაკოში გადაწყვეტილი იყო, მაგრამ ბოლო წამს ლიონმა დარეკა, ჟორჟმა მიატოვა მონაკო და გაიქცა ბავშვობის კრაშთან. აი ამერიკულ ფილმებში ბოლო წამს რო გარბიან ქორწილიდან და ნამდვილ სიყვარულს რო ირჩევენ, ეგრე მოიქცა ჟორჟი რა. აი უკვე კალამი ეჭირა ხელში, ხელი უნდა მოეწერა კონტრაქტზე და ამ დროს დარეკა ლიონმა, მე ნამდვილი იდიოტი ვიყავიო, სანამ არ დაკარგე ვერ მიხვდი რამდენად ძვირფასი იყავიო ჩემთვის. ჟორჟმაც მოისროლა ეს მონაკოს კონტრაქტი, ვიღაცის ცხენს მოახტა და გაქუსლა ლიონში. ან ისიც ხო არის ხოლმე აეროპორტში რომ მივარდებიან ხოლმე ბოლო წუთს რა, ის რომ ვიღაც რომ უნდა გაფრინდეს და ეს რო გიჟივით მოდის რა, ეგეთი ტრანსფერი შედგა რა, აი მონაკოს აწერდა ხელს და ამ დროს ლიონი მოვარდა აეროპორტში. არადა, ხალხს უკვე სამოგზაურო ტურები ჰქონდა ნაყიდი მონაკო სენტენტიენის თამაშზე. აი მაგალითად ერთ-ერთი ტურისტული კომპანია რამდენიმე დღის წინ გვთავაზობდა: მონაკო სენტენტიენი 2686 ლარად, 16-19 აგვისტო, 4 დღე 3 ღამე. ღირებულებაში შედის ავიაბილეთი, 8 კილოგრამი ხელბარგი, სასტუმრო, თამაშზე დასასწრები ბილეთი, სამოგზაურო დაზღვევა. სამწუხაროდ მიქაუტაძე აღარ შედის პაკეტში. პაკეტი იგივეა, მარტო მიქაუტაძე გამოგვაკლდა და არა უშავს ზურიკოს სანახავად წამოვალთ, მაგრამ ფასს უნდა დააკლოთ მეგობრებო, იმიტომ რომ 2600 ლარს ვიხდით ორი ქართველის ნახვაში და ეხა 1800-ში უნდა გააკეთოთ. აჰ, კაცი მონაკოში ჯერ გადასული არ იყო, უკვე ტურებს ეს კაპიტალიზმი რა. დაიწყო დისკუსია გულშემატკივრებს შორის, ჟორჟისთვის მონაკოს ჯობდა, ლიონის ჯობდა, შეცდომას ხო არ უშვებს ჟორჯი მონაკოს ლიონი რო ამჯობინა. რა თქმა უნდა, ამ მას აქვს არსებობის უფლება ორივე მოსაზრებას.
გასაგებია, რომ მონაკო ჩემპიონთა ლიგაზე ითამაშებს, მაგრამ არსებობს სხვა ფაქტორებიც. ჟორჟი ლიონში დაიბადა, გაიზარდა, ლიონის აკადემიაში ისწავლა ფეხბურთის თამაში. უყვარს, როგორც ბავშვობის საყვარელი კლუბი, იგი ეგრეა ლიონი მისთვის. თან გაითვალისწინეთ, რომ ჟორჟის ბავშვობაში მადრიდის რეალი იყო ლიონის ბულკი. ხო ეგრე იყო? ანუ ჟორჟის ბავშვობაში ლიონი ასოცირდება რამაგარ რაღაცასთან, ხო? მთელი ბავშვობა ალბათ ოცნებობდა ლიონში თამაშზე და მისი კუმირები იყვნენ ლორისი, ულალანი, გოვუ, ლაკაზეტი. ჟუნინიო ალბათ არ ემახსოვრება, ჟუნინიოსთვის პატარა არის ჟორჟი. ალბათ ლაკაზეტის უზარმაზარი პლაკატიც ჰქონდა ოთახში და ახლა შანსი ეძლევა, რომ მის გვერდით ითამაშოს. როგორ შეიძლება ამაზე უარი თქვა? დავანებოთ ემოციებს თავი და ცივი გონებით შევხედოთ. მონაკოს სტადიონზე ნაკლები ადამიანი დადის, ვიდრე ბათუმის დინამოს თამაშებზე. რატო უნდა ითამაშოს ნახევრად ცარიელ სტადიონზე ჟორჟმა, როცა ლიონში ყველა მატჩი საფეხბურთო ზეიმია და 60,000 კაცი მოდის სტადიონზე? ეხ მონაკო პატარაა და ვერ ავსებენ სტადიონს, ხო რა, ხმარა, რატო უნდა ითამაშოს ეხ ცარიელ სტადიონზე? არა, აქ მუღამი რა, იქ თამაში გასაგებია, რომ კაი გუნდია. მაგრამ გარდა ამისა, მონაკო არის რუსი ოლიგარქის გუნდი, ჩვენი ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი და მისი ბედი რატო უნდა იყოს ვიღაც ნაზირალას ხელში? მონაკოს პრეზიდენტი არის დმიტრი რიბოლოვლევი. პირველად დაიჭირეს 1996 წელს რუსეთში საკუთარი ბიზნეს პარტნიორის მკვლელობის ორგანიზებისთვის. ერთ წელიწადში გამოძრა ვერ დაუმტკიცეს, უბრალოდ მოწმეებმა შეცვალეს ჩვენება. რატოღაცა ესე უცებ აღმოჩნდა. ხო და მერე წამოვიდა ევროპაში, მაგრამ ვერ მოიშალა რუსობა. საფეხბურთო კლუბი მონაკო იყიდა 2011 წელს, მონაკოშიც იყო დაჭერილი კორუფციის გამო. ამჟამად მის წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმეები მიმდინარეობს შვეიცარიაში, საფრანგეთსა და მონაკოში. კორუფციულ სკანდალში გაეხვა კვიპროსზეც, ფიგურირებს პანამის ქაღალდების სკანდალშიც. ხო და რატო უნდა წავიდეს ეხა ასეთ კაცთან გუნდში რა? გასაგებია, რომ რომც არ ერეოდეს გუნდის საქმიანობაში და მწვრთნელის საქმიანობაში, ეგ ვიღაცა ნაძირალა ოლიგარქის გუნდში რატო უნდა ითამაშოს? გასაგებია, სადაც არ უნდა წავიდეს, ჩვენ ჟორჟს მაინც ყველგან უგულშემატკივრებთ და გაგვიხარდება მისი წარმატება, მაგრამ არ ჯობია ლიონში ითამაშოს. ჩემი რჩევა იქნება ქართველი ფეხბურთელებისადმი, რომ ასეთ ტიპებს ნუ გაეკარებიან, როგორი მიმზიდველი ფინანსური წინადადებაც არ უნდა იყოს. ამიტომ ძალიან მიხარია ჟორჟი მონაკოში რო არ გადავიდა და ლიონი აირჩია. წარმატება მიქაუტაძეს და ლიონს. მალე დაბრუნდით ჩემპიონთა ლიგაზე, თორემ თქვენს არ ყოფნაში ძალიან გაბლატავდა რეალი, ზედმეტებში გადადიან უკვე. მიქაუტაძემდე იყო ზურიკოს ტრანსფერი. ევროპის ჩემპიონატის დასრულებისთანავე ლიგა 1-ში დაბრუნებულმა სენტენტიენმა ზურიკო იყიდა 6 მილიონ ევროდ. 6 მილიონი ევრო შეიძლება არ მოგეჩვენოთ ბევრი, თუმცა აბალარებში გადაიყვანეთ. წალენჯიხის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი არის 16 მილიონი ლარი და ზურიკოში 18 მილიონი ლარი გადაიხადეს. ერთი წელი წალენჯიხაში არც პენსია რო არ დავარიგოთ, არც ბაღები დავაფინანსოთ, არც სკოლები, არც გზები დავარიგოთ, მაინც ვერ ვიყიდით ზურიკოს. უკვე ჩამესმის ჩემი მეგობრების ხმა, წალენჯიხელი მეგობრების ხმა, რომლებიც მეუბნებიან, რომ ჩვენ კვა რა ყავს ზურიკო, რატო უნდა ვიყიდოთო? მაგრამ სიტყვაზე ვამბობ, შედარებისთვის 18 მილიონი ლარი არაა პატარა ფული. 18 მილიონად კინაღამ ზუგდიდის სტადიონი ავაშენეთ, მეგობრებო. აი ცოტა დაგვაკლდა რა, აი ცოტა გვაშენებული იყო. გასათვალისწინებელია ისიც, რომ სენტეტიენი არაა გუნდი, რომელიც ფეხბურთელებში ბევრ ფულს იხდის. ზურიკო სენტეტიენის ისტორიაში უკვე გახდა ერთ-ერთი ყველაზე ძვირი შენაძენი. ზურიკოზე მეტი გუნდის ისტორიაში გადახდილია სულ 4-ჯერ. 10 მილიონია სენტენტიენის რეკორდი, ფორვარდი იყიდეს ლოის დიონი 10 მილიონად 2017 წელს და ჩაუვარდათ ეგ ტრანსფერი, სულ 9 გოლი გაიტანა ამ ტიპმა რამდენიმე სეზონში. ერთი გოლი 1 მილიონ 100 000 დაუჯდა
სენტენტიეს. მოკლედ, 6 მილიონ ევროს რო იხდის ფეხბურთელში სენტენტიენი, ესე იგი ძალიან დიდი მედებს სამყარებს მასზე და წარმატება ზურიკოს იმედია მალე გახდება გუნდის ერთ-ერთი ლიდერი. ახლა ხანს დასრულდა ევროპა და ორი მაგარი ტრანსფერი უკვე გვაქვს. აგვისტოს ბოლომდე დარწმუნებული ვარ, კიდევ არაერთი ტრანსფერი იქნება. უახლოეს დღეებში ველოდები ქოჩორაშვილის ტრანსფერს. მალევე, აი კვირა, ერთ კვირაში, ჰაჰა, ორ კვირაში ველოდები ქოჩორაშვილის ტრანსფერს. კლუბს ვერ ვიტყვი. იმ დღეს მე და ლევანტეს ადმინი ვსვამდით. ჩემთან იყო ამოსული და დამაფიცა კლუბი არ თქვაო. მარტო იმას გეტყვით, რომ ლალიგის კლუბში ველოდები ქოჩორაშვილის ტრანსფერს. რა თქმა უნდა, დიდი ინტერესი აქვს კვარაცხელიას მიმართ, მაგრამ როგორც ჩანს, ნაპოლი არანაირ ფასად არაპირებს მის გაშვებას. არა უშავს, იყოს ერთი წელიც კიდევ ნაპოლიში, კონტეს დონის მწვრთნელთან ხვიჩას არასოდეს უმუშავია. მისთვისაც საინტერესო გამოცდილება იქნება ამ დონის სპეციალისტთან თანამშრომლობა. მამარდას ტრანსფერს რაც შეეხება, გიორგის აქვს ძალიან სწორი პოზიცია, თუ სადმე წავა, წავა მხოლოდ პირველ მეკარედ. თუ გინდათ მამარდას გრანდში ხილვა, უგულშემატკივრეთ რომელიმე გრანდის მეკარე წავიდეს ამერიკაში ან საუდის არაბეთში. თუ არა და ვალენსიაც დიდი გუნდია, კაი მწვრთნელით და ახალგაზრდებით და ვალენსიაში დარჩენაც არ იქნება პრობლემა. ადრე თუ გვიან რომელიმე გრანდში გამოთავისუფლდება პირველი მეკარის ადგილი და მამარდაც აგერ არის, არსად არ მიდის. წიტაიშვილის ტრანსფერს ველოდებით კაი გუნდში, ჰერტაზე არ ვიქნებოდი წინააღმდეგი. შენგელიას ტრანსფერს ველოდებით, დვალის კაი გუნდში გადასვლაც არ გამოურიცხოთ. გველესიანი ტაბიძეც ყავს დასაბინავებელი. ნახოთ, მოკლედ სექტემბრამდე ძალიან დიდი დროა და ბევრი რაღაც შეიძლება მოხდეს, რაც წარმოუდგენელი გონია, ისიც კი შეიძლება შეიცვალოს. ეხლა კვარას ტრანსფერი ხო წარმოუდგენელია ეხლა ამ მონაცემებით, მაგრამ სექტემბრამდე შეიძლება რაღაც ისეთი მოხდეს, რომ ეგეც შესაძლებელი გახდეს. დიდი დროა. საქართველოს ქალთა ნაკრებს ულოცავს სტუმრად ლიეტუასთან გამარჯვებას და ფლეი-ოფში გასვლას. ესენიც აპირებენ ევროპაზე გასვლას. მოვადრო მეგობრებო და საქართველოს ქალთა ნაკრების თამაშზე გაივსება სტადიონი კპირდებით მე. დიდ სტადიონს გულისხმობ, აი მინიმუმ მიხეილ მესხის ზომის სტადიონს. ასეთი გეგმა მაქვს. უჯარი მოდის გამომწერების რაოდენობა ავიდეთ 20000-ზე. შემდეგ ქალთა ნაკრების თამაშზე ჩვენ გავავსოთ სტადიონი. ეხლა ამ წუთას ჩვენ შეგვიძლია ტორპედოზე თუ იქნება თამაში, ჩვენ გამომწერებით გავავსოთ ტორპედოს სტადიონი, მაგრამ მინდა რომ ხა დიდი სტადიონი გვაქვს ორი, ხო, სამი პრინციპში. აი დიდი სტადიონი მინდა გაივსოს ქალთა ნაკრების თამაშზე და აი მანდ უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ საფეხბურთო ქვეყანა ვართ რა, აი ქალების თამაშზეც რომ გაივსება სტადიონი. რისთვისაც მჭირდება 20000 გამომწერი მეგობრებო, რომ მარტო ჩვენმა არხმა გაავსოს სტადიონი. ამიტომ გამოიწერეთ უჯარიმოდ და ლაიქეთ ეს ვიდეო, ზარისღილაკი ჩართეთ და განვავითაროთ ქალთა ფეხბურთიც. ევროტურნირებს რაც შეეხება, გადავიფიქრე, დღეს აღარ წაგეჩხუბებით ქართულ კლუბებს. ისეთ кай ხასიათზე დავდექი ამ ლაპარაკში რა, რომ მეზარება ეხა ჩვენი კლუბების ლანძღვა. არა, მე არასოდეს არ ლანძღავ ხოლმე ამათ, რა. ვაკრიტიკებ ისევ მათივე კეთილდღეობისთვის, რა. ამიტომ დღეს არ წაგეჩხუბებით. წარმატება ბათუმის დინამოს, ტორპედოს, თბილისის დინამოს და მეორე ეტაპიდან იბერია რო დაგვემატება. მასაც წარმატება. ევროტურნირების პონტში რამე საჩუქარი მინდოდა, გამეთამაშებინა დიდხანს ვიფიქრე და მაგარი რაღაც აღმოვაჩინე. ქუთაისის ტორპედომ და ზარაფხანამ ითანამშრომლეს და სამაჯურები დაამზადეს. გაჩვენებთ ახლა როგორი სამაჯურებია. ხო და მეგობრებო, გავათამაშებ ამ სამაჯურს რა. კომენტარებიდან რენდომაიზერით ერთი ადამიანი მოიგებს ამ სამაჯურს. ამით მინდა ქართული კლუბები წავახალისო, რომ იაქტიურონ, რაღაცები მოიფიქრონ, მარკეტინგი, რაღაცა ისე, რაღაცა ყველა კლუბს დაგეხმარებით უფასოდ. თქვენ ოღონდ რამე მოიფიქრეთ, მე მინიმუმ ჩემ გამომწერებამდე მივიტან თქვენს ამბავს. მოკლედ, ტორპედოს სამაჯურები შეგიძლიათ შეიძინოთ ზარაფხანაში ან მოიგოთ. რისთვისაც საჭიროა რამე დააკომენტაროთ ამ ვიდეოზე და შემდეგ რენდომაიზერი გადაწყვეტს ყველაფერს. არქივ გინდა ესეთი სამაჯური? თუ ასპინძაში რა გუნდი არის? ვარძია. აი ვარძია რო გააკეთებს ესეთ სამაჯურებს, იმას გაჩუქე.
დიდი მადლობა, მეგობრებო. შეხვდებით ერთ კვირაში და იმედია, კარგ ხასიათზე ტორპედოც გასული იქნება, დინამოც, ბათუმის დინამოც და ხო, მე ჯერჯერობით სამი გუნდი თამაშობს. აბა, ერთი კვირით.